მოგესალმებით. გიბრუნდებათ ჩვენი მაღაზია Blaze-ში, ბევრი კარგი სიახლე დანების გარდა. როგორც პირველივე კადრში ჩანს, ალბათ არის რაღაც დამატებით კარგი აქსესუარები, ახალი კეპი. ხო და სათითაოდ ნელ-ნელა გაგაცნობ, ჯერ აქსესუარებით დავიწყე, მოდი შემდეგ დანებზე გადავალ თქვენის ნებართვით. საკიდებზე ეგრეთ წოდებულ სამშვენისებზე მიყო მოთხოვნა და ჩამოვიტანეთ აი ესეთები, თუ შეიძლება გიო ახლოდან ვაჩვენოთ, Norsedis-ის აი ესეთი მაგარი სამშვენისები, სხვადასხვა ვიზუალი, სხვადასხვა დიზაინის. ალბათ ამჩნევთ ხო? მაგ უკვე ფოსფორებია ესენი ანათებს. მომდამშენი, კივილი, რადიაცია, სხვა პლანეტის კაცი მიყავს, აგერ დონატიც არის, ცოტა საშიშებიც არის. ოპოფეტი იყო კიდე სადღაცა საგერ არის. მოკლედ, არის ბევრი საინტერესო ნივთი, ახლა ესეთი ბოროტის სოკოები და მოკლედ, კარგი ნივთებია და ეს ყველაფერი არ არის ამჯერად პირველ შეკვეთაზე ჩამოვიტანეთ. ესენი ავარჩიეთ, იმიტომ რომ როგორც პრაქტიკამაც აჩვენა, კარგია ძალიან ტიტანის სამშვენისები, ფოლადი, თითბერის ყველა ძალიან კარგია, მაგრამ აი, რავი, ჩემ პრაქტიკაში ყოველ შემთხვევაში ჯიათის და ნიკარტის და მსგავსი მასალების უფრო პრაქტიკული არის ჯერ ერთი რომ სუბუქი და მერი არაზიანებს დანას, აი რომელი დანაც არის ცოტა ისეთი რაღაც პრიალა ჯიათის, პრიალა ტიტანით არის ტარი დამზადებული ან გაპრიალებული მეტალი, ალუმინი, შეიძლება იმ მეტალმა დაკაწროს და დააზიანოს რა. ამიტომ ესეთი დანებზე უფრო მსგავსი აქსესუარებია რეკომენდებული. და ამიტომ პირველ ჯერზე ესენი ჩამოვიტანეთ, ეს ჩემი სამაჯურიც მათი დამზადებულია, ნახტრალავაზეა. მე დაანონტოს ყოველ შემთხვევაში კაცია და გუნება რა, ჩვილოვოს სტილშია ესეც ვიკინგური და რაღაც მაგ სტილს ძალიან აქტიურად აწვევიან და ჩამოვიტან ჩვენ ესეთ აქსესუარებს აუცილებლად. შემდეგ გადავიდეთ ჩვენი მეგობარის ოქსიდაიზერ custom-ის ანოდირებულ აი ესეთ მაგარ ფრაიბარებზე. საიტზე კიდევ ესენი ალბათ ნახავდით, მაგრამ კიდევ ერთხელ გიზიარებთ, იმიტომ რომ ხა რაღაცა გადავწყვიტეთ ერთად რომ წავახალისოთ ჩვენი მომხმარებლები და ამ ფრაიბარებს ესეთი პატარა ფრაიბარუკები მოყვება ყველა საჩუქრად მოკლედ და თვითონ ესენიც კარგი ნივთებია, ეს პატარები ძალიან კარგები, ნახე როგორი რა ლამაზი ანოდირებები აქვს ყველას. მგონი სათითაოდ ჯობია რომ გავიაროთ, მაგრამ დაანაც არ მინდა რომ ვიდეო გაგვეწელოს და ამიტომ ესეც ცოტა ჩქარჩქარა გაჩვენებ თქვენის ნებართვით. და ინტერესის შემთხვევაში გადახვალ ჩვენს ვებგვერდზე და ეს ნივთები სათითაოდ დევს კარგად დასურათებული და ნაჩვენები თავისი ყველა საჭირო ინფორმაციით. კიდევ დაგვიმატა დანის შესანახია ესეთი ჯანთები, რაც გქონდა ხოლმე, ესეც სადაფერებშია გაკეთებული. ვფიქრობ ძალიან ლამაზი და კარგი გამოვიდა ესეც. ახლავე გიო კარგი შენიშვნა. აი ნახეთ, არაზიანებს ეს დანები ერთმანეთს დაკეცვის შემდეგ. აი ნახეთ, ამიტომ სხვადასხვა ჯიბეში ჩავდებ. ესენი რომ მიკეცება უკვე ნახეთ ცდება, ამისი ძირი ხდება აქ თავთან. აქეთ 10-დან ეტევ, აქეთ კიდევ 10, ჯამში 20-დანა და შემდეგ იკვრება და ასეთი დიპლომატის ვიზუალი აქვს და გადასატანა ძალიან კომფორტულია და პრაქტიკული მოკლედ. მოდი ამ დანებს დავაბრუნებ თავის ადგილზე თქვენის ნებართვით. ასე, ეს ჩვენი кейსი. და ეხლა გადავიდეთ უკვე დანებზე. ხო, როგორც თვალი მოკარით ალბათ. სპაიდერკოები გავასწოროთ ჩვენი სამშვენისები. ძალიან კარგი ნივთებია. ხო, დამავიწყა როგორ მზადდება ეს ნივთები, არ არის უბრალოდ რაღაცა ყალიბში ჩამოსხმული, რაღაცა უბრალოდ პლასმასები ან რაღაცა 3D პრინტერით კეთდება, შემდეგ ხელით ხდება მათი დამუშავება და შეღებვა და გამოდის ნახევრად ხელნაკეთი ნივთები, semi custom-ს რასაც ვეძახი და საკმაოდ ისეთია. არ არის უბრალოდ რაღაცა რიგითი დაბალი ხარისხის სამშვენისები, მოკლედ საკმაოდ კარგადაა შესრულებული ეს ყველაფერი და ძალიან მოსაწონია. რა ვიცი, ჩემი მოწონება დაიმსახურა ნამდვილად და მომავალში ამათთან როგორც გითხარით, გავაგზავნებთ აუცილებლად ურთიერთობას, თანამშრომლობას და ჩამოვიტანთ მათ ნივთებს. არა მარტო სამშვენისებს, გავსი აქსესუარებიც აქვს, კიდევ ბევრი კარგი რაღაცეები და ამ ყველაფერს მომავალში შემოგთავაზებთ. მოკლედ, ახლა გადავიდეთ მოდი უშუალოდ დანებზე. აქ არის წარმოდგენილი სპაიდერკოს მოდელები საწყისად და რამდენიმე კარგი სიურპრიზიც, მოდი იმაზე შემდეგ გადავიდეთ. მოდი მივყვეთ. პირველი სპაიდერკოს სტრეჩი, lightweight ვერსიები გვაქვს ძირითადად წარმოდგენილი, მსუბუქი და პრაქტიკული ძალიან კარგი მოდელები დამზადებული იაპონიაში, ვიჯათი იაპონური ფოლადია ამ დანაზე, backlog ჩამკეტი სისტემა, ხელი მსუბუქი და პრაქტიკული ისეთი ედისი.
არ მინდა რომ დიდხანს თავი შეგაწყინოთ და ცოტა ჩქარჩქარა გავივლით თქვენის ნებართვით. შემდეგი მოდელი Spyderco Endura, ყველასთვის კარგად ნაცნობი, Endura Zoom-ი, ესეთი ლამაზი შეფერილობის ეფარინის სტარითა და ვიჯიათი ფოლადით. Bektokი ჩამგედი სისტემა აქაც. ეს კი Rescue-ა მეგობრებო, ესეთი სერეიტორი, სამაშველო დანაგვედების გადასაჭრელად და ძალიან კარგად ჭრის ქსოვილს, რა მოკლედ მაგისთვის არის შექმნილი სამაშველო დანა ეს ჩვენი Rescue, როგორც ვიცით რომ კარგად და სწრაფად მოხდეს ღვედის გადაჭრა, არავის დაგვაჭიროს რა თქმა უნდა, მაგრამ კარგია ესეთი აქსესუარი ჯიბეში ვფიქრობ უნდა იყოს. შემდეგი მოდელი არის ესეთი Delica, ასევე Zoom-ი, ძალიან ლამაზი დაფერილი ტარით. ფოლადი ამ შემთხვევაშიც ვიჯიათი გვაქვს. და ისეთი Delica უკაცრავად ძალიან ისეთი კარგი ედისია, ძველი მოდელია ეს როგორც ვიცით და ყოველთვის ძალიან მიყვარდა და მომწონდა ხოლმე. მსუბუქი თხელი, საშუალო ზომის არ არის ძალიან დიდი. დიდ დანაზე თუ ასაუბარი Farid K2 უნდა წარმოგიდგინოთ. ლეგენდა ძველი მოდელი Farid Mehri შექმნილი დიზაინი, ესეთი ტიტანის ტარი და CPM 10V ფოლადი მეგობრებო, სატინის დაფარვით. ძალიან მაგარი ყოჩაღი და ესეთი მაგარი დანა. Spring-lock ჩამკეტი სისტემა, საკმაოდ დიდი, მაგრამ რა კარგი ხმავს, ენაცვალე. მაგარი დანა, ძალიან მაგარი მოდელია და ძალიან ანტიკვარია უკვე ეს მოდელის რა. ეს კი Endela მეგობრებო, Endela CPM 20CV ფოლადით და ესეთი კონფლირებული ტარით. Endela Zoom-ია ესეც. ძალიან ლამაზი და კარფერებშია გადაწყვეტილი. შემდეგი მოდელი გახლავთ Spyderco Polestar-ი მეგობრებო, ესეთი მაგარი ლამაზი ტარით. ფოლადი CTS BD1 გვაქვს, დამზადებულია ჩინეთში ეს მოდელი და შესაბამისად სხვებთან შედარებით უფრო ბიუჯეტური იქნება. და ეს კი ნეიტივია მეგობრებო, ეს ამერიკელია, Golden Colorado, როგორც ყოველთვის CPM 35 VN-ით არის ეს ფოლადი და FRN-ი ტარით. ძალიან კარგი ედისი ესეც. დაბალანსებული საშუალო ზომის, კარგი დანა. ასევე მსუბუქი თავისი ტარის მასალიდან გამომდინარე. ესეც გავხსნათ. ესე ჩვენი Spyderco-ები მეგობრებო. ახლა კი ავწიოთ უფრო დონე მეგობრებო, ჩებულკოვისა ეს რა შენი უნდა წარმოგიდგინოთ, მაგარი კარგი მოდელი გაიხანია სხვა შორის არ ქონია მაღაზიაში. ახლა ჩამოგვივიდა, და კარგად დაჩასმული ტიტანში ეს კარბონი. თითქოს ერთი მთლიანი ნივთია, ესე ვთქვათ, ერთი მთლიანობა ეს კარბონი და ტიტანი ისე კარგადაა. და რაღაცა გვერდიდან ადაკრული, შიგნით არის ჩასმული და ძალიან ლამაზადაა შესრულებული. დიზაინი ძალიან მომწონს ამდანის, ეს რაღაცა ცოტა თან აგრესიული, თან კლასიკური, დამასკო ძალიან უხდება მიკარტასად, უფრო კარბონსა და ტიტანს. მოკლედ საერთო ჯამში ესეთი კარგი ბიჭი გამოვიდა. ძალიან კარგი დანაა. დახვეწილია თითოეული დეტალი. ახლა კი დახვეწილობას რაც შეეხება, კიდევ სხვაზე გადავიდეთ. Two-Tone-ის ორი მაგარი მოდელია ჩვენ მაღაზიაში მეგობრებო. პროტოტიპებია ესენი, ეს მოდელები ჯერ არ გამოსულა და არის პირველი გამოფენაზე გვაქვს ნაყიდი და ძალიან ისეთი გასაკვირი შემთხვევა რომ ჩვენს მაღაზიაშია ეს დანები და რა ვიცი, მინდა რომ წარმოგიდგინოთ ეს სილამაზეები, ნახეთ როგორი სატინი აქვს, სხვადასხვანაირი დაფარვები პირზე, გადასვლები, ტარში ეს ლამაზად ჩასმული ტიტანში ეს კარბონი, ნუ სასწაულია ეს დანები. მოდი ჩვენი დეტალურად გიროთ თუ შეიძლება. ფოლადი გვაქვს T-Max მათ მიერ შექმნილი ფოლადი მეგობრებო. რომელიც ძალიან გავს თვისებებს M390-ს, რა კარგი მექანიკა აქვს. ნახე რა. და დიზაინს რაღაცა დახვეწილია და უხდება ეს კლასიკური მასალები და კიდევ უფრო მეტად მეპირადად აღმაფრთოვანო კაცია დაგუნება, ამ შემდეგმა მათმა მოდელმა ნახე და აკვირდით ამ სასწაულს. Mirror polish-ის არკე დამუშავებით პირი და ტიტანის ტარში ჩასმულია ეს მაგარი ტიმასკოსი. ზურგი ნახე კი. Spacer-ი როგორც ის სკეილები როგორაა შეკრული. ესეთი თხელი დახვეწილი ლამაზი საკიდი. კლიპსა. თან რაღაცა ისეთი ზომაა რა. სადა, პატარა, დახვეწილი. front flip გახსნის მექანიზმი. ნახეთ კიდე როგორ ჟდება. რა ცენტრზეა საუბარი. სასწაულია მოკლედ. მე მგონი ძალიან ემოციები გამოვხატე. და მეცაც იმსახურებს ეს დანები ორივე ძალიან ბომბა და მაგარი მოდელია ვაღიარებ. ახლა ისევ დავეშვათ მიწაზე, кейსი უნდა წარმოგიდგინოთ კლასიკური ამერიკული დასაკეცი დანა ძვლის ტარით, ესეთი უჟანგავი ფოლადით, და დავკაცრავთ 62-54 სტაილე სტილი.
არის ამისი ფოლადის მასალა და მტარი როგორც გითხარით ძვალი. ესეთი კლასიკური დასაკეცი დანა და კლასიკიდან ისევ კლასიკით გავაგზავნოთ, ბაკასათი კლასიკი უნდა წარმოგიდგინოთ. ეს არის უკვე custom ვერსია, რომელიც შეკვეთით მზადდება. ტარად გამოყენებულია ესეთი ლამაზი ირმის რქა, ნიკელი და ფოლადი S30V. ფოუჩი მომეწონა კიდევ ძალიან ამდანის, ესეთი ტყავის კარგი დარბილებებით. და აი ბაკასათის მოყვარულებისთვის ეს დანა ვფიქრობ ძალიან მოსაწონი და სასურველი იქნება. კლასიკა არა, აღზევული რა თქმა უნდა ამერიკაში როგორც ყოველთვის. ახლა გადავინაცვლოთ იტალიისკენ მეგობრებო უკაცრავად MKM უნდა წარმოგიდგინოთ. MKM Colvera Buxansos დიზაინით შექმნილი ეს დანა. ფოლადი M390, ტარის ერთი მხარე ტიტანი, მეორე კი G10. ესეთი ერთნაირი ტექსტურები აქვს ორივე scales. ძალიან კარგად დამღვალებული, დამუშავებული, როგორც იციან ხოლმე, ეს ფლიპი შეიძლება მოიხსნას, ზოგს არ უყვარს ხოლმე დაკეცილზე ეს გამოჩენა, ეს კიკსტოპი უკვე შექმნილი, მაგრამ ამ შემთხვევაში შეგვიძლია მოხსნათ და დარჩება ეს რაც ჩანს დანარჩენი. მოკლედ საკმაოდ საინტერესო დანა. ახლა კი უფრო საინტერესოზე გადავიდეთ. პროტეკი უნდა წარმოგიდგინოთ მეგობრებო. პროტეკ Cambria. ტექნოკარბონი ჩართულია იმ ულამაზეს ალუმინში, ფოლადი მაგნაკათი. სადაფი ჩასმულია იმ ბათონში, კნოპკაში, საკეთში და სასწაული მექანიკა აქვს ამ დანას არ ვიცი. ავტოვანებულია. ძალიან ლამაზი და გამორჩეული ესეთი თან ელეგანტური და თან ძალიან კარგ ფერებში შემკობილი დასაკეცი დანა. ახლა ისევ თემატურად გავაგზავნოთ ისევ პროტეკით. პროტეკის ლარჯი დონი უნდა წარმოგიდგინოთ. აი ესეთი ავტომატური გახსნის მექანიზმით მეგობრებო. ტარში ჩასმული ეს ძვალი არ არის, ეს აივორი მიკარტაა მეგობრებო, ალუმინი, თუმცა ძვლის იმიტაცია გავს ძალიან ძვალს, დიდი ზომისაა როგორც გითხარით. ესეთი ავტომატურად იხსნება კნოპკით და კნოპკი თავი იკეტება. დიდი ზომის წვრილი თხელი მსუბუქი ფოლადი 154 CM გვაქვს ამ შემთხვევაში და დღეისთვის ბოლო დანა მეგობრებო, ალენ ელიშევიცისა და ლეს ჯორჯის მიერ შექმნილია ესეთი უნიკალური დასაკეცი დანა, ინტეგრალი ტიტანი, ულამაზესად გაკეთებული აქვს ეს ანოდირება, თვითონ ფორმა ძალიან მაგარია, M390 ფოლადი DLC დაფარვით და საოცარი მექანიკით, როგორც ალბათ შეამჩნევთ. თვითონ დიზაინის აღმოფრთოვანებელია, ნახეთ როგორ კარგადაა ტიტანი, შეიძლება ფერები ისეთი არ ვარჩანდეს ეს ფორმები, მაგრამ ძალიან კარგადაა გამოყვანი. ჩაღრმავებები არანაირ დისკომფორტს არ ქმნის ამ დროს ხელში ის შესანიშნავად. ძალიან კარგი და საინტერესო დასაკეცი დანა ასევე. მე მგონი კარგი ვიდეო გამოგვივიდა და გიო, გადავხედოთ კიდევ ერთხელ. აბა გადავათვალიეროთ ყველა ერთად დაკეცილები და ცოტა პირები არ ჩანს და არ ვიცი ეს იმედი დისკომფორტი არ იქნება ჩვენი მომხმარებლებისთვის. სამშვენისები, ფრაიბარები, ეს შესანახი ჩანთა და დანები სხვადასხვა კლასის, სხვადასხვა ბრენდის, ყველას რაღაცა თავისი პატარა ისტორიაც აქვს. მოკლედ დღეისთვის სულ ეს იყო მეგობრებო, დიდი მადლობა რომ გვაგდენებთ თვალყური, ამდენი ხანი გამიცელით. გვადევნეთ კიდევ მომავალშიც და სიახლეებს გვირდებით. გამოიწერეთ ჩვენი გვერდი, კონკრეტულ დანებს თავისი ფასებით და აღწერებით ნახავთ ჩვენს ვებგვერდზე www.blaze.ში. დანარჩენი თუ რაიმე კითხვა გექნებათ, მომართეთ გნებავთ პირადში, გნებავთ ამ კომენტარით. უყურადღებოდ არ დახტოვებთ. დროებით.